Ozurgetis reabilitirebuli nagavs saqreli regionuli ganvitarebisa da infrastrukturis ministris moadgilem Teimuras Murghuladzem da ŞPS-e qari narchenebis smartis kompaniis direktorma da atvalire sagnishuli kompaniia 2013 tsilidan akhurtsielebs nagavs saqrelis reabilitatsias kompaniam 1 tsilis ganmavlobashi nagavs saqrelis sajiro infrastrukturit aghjurva chatarebuli samushaobi ekologiis datsvas emsakhureba ministrma aseve ministris moadgilem aseve moinakhula daba urekshi nagavs saqrelis mimdinare samushaoebits საზოგადოების დიდი ნაწილი ვერ ხედავს ხშირად იმ სამუშაოებს, რომელსაც ინფრასტრუქტურის სამინისტრო წევს, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ნაკლები ყურადღებით ვეკიდებით ასეთ ადგილებს. კიდევ უფრო მეტი წარმატება იქნება ამ კუთხით. გამსხვილდება ნაგავსაყრელები, ძალიან ბევრი მუნიციპალიტეტს მოშორდება ეს ტვირთი, მოშორდება ანტისანიტარია, მოშორდება არასასიამოვნო სუნი. უახლოეს პერიოდში ჩვენ პრაქტიკულად დავამთავრებთ ამ პროექტს და გვექნება ევროპული დონის, ევროპული ყაიდის ნაგავსაყრელების სისტემა საქართველოში. ნაგავსაყრელი მთლიანად მოწესრიგდა აქ გადაიფარა ნარჩენების აიზოლაციო ფენით, მოეწყო შესაბამისი ინფრასტრუქტურა, ასევე მიწის მარაგი, რომელიც მომავალში ექსპლუატაციისთვის არის, შემოყვანილია ბულდოზერი სპეციალიზებული ნარჩენების გადასაადგილებელი დანით. ოზურგეთის ნაგავსაყრელი სრულფასოვნად შეუდგება საომალოდ ექსპლუატაციას. მიმდინარეობს რეაბილიტაცია, რომ ერთხელ და საბოლოოდ მოწესრიგდეს ეს ნაგავსაყრელი და მოხდეს მისი კონსერვაცია. არის ძალიან ახლოს კურორტთან, დასასვენებელ ზოლთან და ეს ქმნიდა სერიოზულ პრობლემებს და წლების განმავლობაში ეს პრობლემა არ იყო გადაჭრილი.